პირველი რაც შეიძლება ითქვას უზომოდ ბედნიერი ვარ დამდგარი შედეგით და ამ ბედნიერებას მგვრის ის რომ ეს არ არის შემთხვევითი შედეგი და ეს იყო დაგეგმა. Practicat araertkhela vaxsene ro chemi otsneba asrulda asrulda im natsilshi ro raz davgegmet ra mimartulebats avirche da romeli proektits ganuakhortsielet zustad im proektidan migebuli shedegi saotsnebo shedegi iqo es zustad rats mokhta dges sofilo chempionatze da akedan gamomdinare var bedneri da amagi gulisqmob proekt 20-ots romlis 100%-iani shedegit saxezi თვითონ სოფლიო ჩემპიონატზე ეს ყველაფერი განაპირობა იმან რომ დებიუტანტი გიორგი სარდალაშვილი გამოვიდა პირველ დღეს ამ დებიუტანტი ბავშვის ესეთი თავგანწირულმა ასპარეზობამ ესეთმა შედეგმა და ეს მედალმა საგრძნობი იყო რომ გუნჩი მუხტი შემოიტანა ძალიან პოზიტივით აივსო გუნდი თუმცა არაკლიათ არც გამოცდილება არც ერთ სპორტსმენს და ის ნაბიჯები რომელიც ამ შედეგამდე აახლოვებდა თითოეულ მათგანს რა თქმა უნდა გადადგმული ჰქონდა მაგრამ ამ ყველაფერს მე ესე დავარქმევდი და მე ესე ვიგრძენ და დავინახე რომ ძალიან გადამწყვეტ ფაზაში გადაიყვანა ნაკრები გიორგი სარდალაშვილის ბრინჯაოს მედალი რაც შეეხება გოგოების ასპარეზობას გუნდურ ასპარეზობაში შტამბეჭდავი იყო მათი გამოსვა და მათი თავდადება ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათი ესეთი ჩართულობა და თავდადება. მე მინდა გამოვარჩიო ძალიან დიდი ისტორიის და გამოცდილების მქონე ეთერლი პარტელიანი, ასევე სოფიო სომხიშვილი, მაგრამ გუნჩი გამოჩნდა ნათელი კაშკაშა ვარსკვლავი, რომელმაც ისეთი მედგარი ხასიათი გამოამჟღავნა, ბრძოლის უნარი გამოამჟღავნა, ეს არის ეთერ ასკილაშვილი, რომელმაც ფაქტიურად წეხან როგორც ვახსენე გიორგი სარდალაშვილის ბრინჯაოს მედალმა მთლიანობაში გუნდზე როგორც დადებითად იმოქმედა, ისე მისი შეუპოვრობა და ეს ბრძოლის უნარი გახდა სამოტივაციო მთლიანად გუნდის და ფაქტიურად როცა ბრინჯაოს მედლისთვის გავდიოდით, ეს მოწყობილი იყო გუნდი და ლაშა ბექაურის გვერდზე აღმოჩნდა ეთერ ასკილაშვილი და ლაშა ბექაურმა გადახედა და უთხრა რომ დიდი პატივი იყო მისთვის მასთან ერთად ატამზე გასულა და ფაქტობრივად ესეთი სულისკვეთება შემოიტანა ამ პატარა გოგომ ჩვენს გუნჩში და ძალიან დიდი წვლილი რომელიც აქამდე გვაკლდა ხშირ შემთხვევაში რაღაცა თავის მართლების ნაწილში რაღაცა მიზეზების ზებნაში თუ კი სადმე მივდიოდით ხალთან ნაკრებამდე რომ იქ იყო სადღაც სუსტი გოლი დღეს ვფიქრობ რომ თანაბარ გოლში ვიყავით ყველანი ერთად მუდმივად იყო და ჩვენც ჰქონდა ეგ განსარო 90 კილოგრამი იყო ჩვენი ეს არის ბედნიერება რომ 90 კილოს რა სტატუსიც ჰქონდა ის გამართა და ნამდვილად ამითი დაესვა წერტილი უკვე ლაპარაკი ზედმეტია რომ 90 კილოგრამი ჩვენია არასდროს არც ერთ ქვეყანას გარდა იაპონიისა ისიც მსუბუქ წონებში ესე დიდ წონებში არ ქონია ფინალში არ ყოლია ორი სპორტსმენი ამით რა თქმა უნდა ხაზი გაესვა იმას 90 კილოგრამი არის ჩვენი საქართველოს ნაკრები რო ანგარიშ გასაწევია და ის მიღწევა რომელიც დაფიქსირდა რომ არასდროს არ გქონია მსოფლიო ჩემპიონატზე ქართული ფინალი ვფიქრობ რომ ყველაფერზე მეტყველებს ის რომ გქონდა უკვე და შედგა ეს სანატრელი ფინალი რა შეეხება იმ შედეგებს რომელიც ჩემი მწვრთნელობის პერიოდში მოხდა ვფიქრობ რომ იღბლიანი ადამიანი ვარ იმიტომ რომ იყო საქართველოს ნაკრების თავარი მწვრთნელი დიდი პატივია მეორეს მხრივ რა თქმა უნდა როცა ვფიქრობ სიღრმისეულად თუ რა არის ამ ყველაფრის გამომწვევი მიზეზი არის ის რომ ჩვენი დაუღალავი შრომა და რწმენა რომ ჩვენ ამის შესაძლებლობა გქონდა წარსულშიც და დღეს ფაქტია რომ გვაქვს უბრალოდ შევძელით ის რომ ამ ყველაფერისთვის თავი მოგვეყარა და ეს ყველაფერი რეალურად ქცეული და ამ ნაწილში ზუსტად ჩემი ოცნება ასრულდა რომ დღეს ჩემი ოცნება იყო რომ დიდი რანგის შეჯიბრებებს როგორიც არის სოფლიო და ოლიმპიური თამაშები გქონოდა როგორც მინიმუმ 11 ოქროს მედალი ვიდრე როდესმე მოგვიპოვებია და დღეს ეს მოხდა ხვალე ახალი რეალობა იქნება რა თქმა უნდა გულშემატკივარი უფრო მეც მოითხოვს რა თქმა უნდა ჩვენც მაქსიმალისტები ვართ და ვიბრძოლებთ რომ მომავალში იყოს 3-4 და არ არის ჩვენი ნაკრები საბედნიეროდ რაღაცა ჩარჩოში მოქცეული, რომელსაც განსაზღვრული შესაძლებლობები აქვს. ფაქტია, რომ დღეს უმედლოდ დაგვრჩა ისეთი სპორტსმენები, როგორიც არის ვაჟა მარგველაშვილი, ლაშა შაუდათუაშვილი,
Ilia Sulamanidze, Guram Tushishvili, Varla Pelian da. Tlianobashi es qvelaperi sheileba am qvelaperze kidia zalyan beuri samushao rom am qvela sportsmenma tavis shesadzleblobebis realizeba moaxtinos. Erkhel gavashgere romtsa rotsa simagres da sidzliereze tsava saubari. Ramnia zlierad mimachnia me chemi tavi mtsvelum natsilshan zogad rogorts kartvel kartuli dziudos tsaromadgeneli da rotsa chvens kvemot dadgeba Japonii sunt acrebi mașini, vitcuri, omevar magari, anchoenward magrebi, da, am nățel și medgest, am amat ce mi-zli rorat, cum am dat, chenward magrebi, mevar magari, imitom rom, meț armuat, gen cartul ziudos, da, bolo oricel izgan ma uba și zaliam pevri pactit, zaliam pevri magaliti, ce mi-zlia, da, am kitso, isrom, chenii Japonia zemetat, stabil urde, zlieri gumbi. Zaliam, ptulia, am varsculovi da complectebul gunci, vin megamoho, მაგრამ თვალსაჩინოა ტატო გრიგალაშვილის, თუნდაც ტიტულის რომ მან გაიმეორა, უკვე მეორე ჯერ გაიმეორა მსოფლიო ჩემპიონატი, რა თქმა უნდა, ლუკა მაისურაძეზე არ შეიძლება რამე დადებითის გარდა რამის თქმა, მაგრამ ტატო გრიგალაშვილმა მეორე ჯერ მოიგო ზედიზედ მსოფლიო ჩემპიონატი. Მან ამ მსოფლიო ჩემპიონატზე დააფიქსირა რეკორდული ქულების რაოდენობა, რომელიც არც ერთ ძიუდოს არსებობის ისტორიაში არ ქონია ამდენი სარეიტინგო ქულა. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ტატუ არის საუკეთესო და ტატუ არის ქართული ძიუდოს ცოცხალი ლეგენდა და მე მსგავსი შესაძლებლობების მქონე ძიუდოისტი. Მე ჩემს წარმოდგენაში არ არსებობს. Მე ყველა ჩვენს არ შეიძლება, ეხლა წავაღნიშნე, რომ არ შეიძლება შვილების გარჩევა, არ შეიძლება სიყვარულის გადანაწილება სხვადასხვანაირად ოჯახის წევრებზე, ყველა თანაბრად მიყვარს, ყველა თანაბრად ვეტრფი, მაგრამ ჩემს წარმოდგენაში თუ კი ვინმეა იდეალური ძიუდოისტი, ეს არის ტატო გრიგალაშვილი და მე მას ულოცავ ამ ტიტულს, ამ დონის ასპარეზობას. Თითოეული შეხვედრა შთამბეჭდავი იყო ტატოსი, მაგრამ ჩემზე ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა მისმა ჩატარებულმა ნახევარფინალმა და ფინალმა. Არ შეიძლება სპორტსმენი ისე იქცეოდეს ნახევარფინალში, როგორც ტატო მოიქცა. Არ შეიძლება ფინალში იქცეოდეს სპორტსმენი ისე, როგორც ტატო მოიქცა და ვგულისხმობ იმ ნაწილს, რომ ესეთი თამამი, ესეთი თავდაჯერებული, ესეთი აშკარა უპირატესობაში უბრალოდ ალოგიკურია სპორტსმენმა მოაქციოს თავისი თავი იმ ასპარეზობის დროს. Თუმცა ტატოს ამისი ძალა აღმოაჩნდა და მთელი მსოფლიო და მათ შორის ყველა სპეციალისტი გააოცა იმან, რომ ტატო ფაქტიურად შეუდარებელია თავის ოვნით კატეგორიაში. Მოდა მთლიან ძიუდოშიც დღეს არ არსებობს ტატოსნაირი მყარი და ტატოსნაირი ძლიერ და გამოკვეთილი ლიდერი არც ერთ ოვნით კატეგორიაში. გურამ თუშიშვილს რაც შეეხება, გურამ თუშიშვილი წარის იმის ნაწილი, ყველა შეჯიბრების შემდეგ გვაქვს ტრიუმფი, გვაქვს წარმატება თუ ნები, ნუ წარმატება გვაქვს ხშირ შემთხვევაში, მუდმივად გრჩება განცდა, რომ რაღაც დაუკმაყოფილებლობის გრძნობა, რომ მეტი შეგვეცნო. Ერთ-ერთი არის, რა თქმა უნდა, გურამ თუშიშვილი, რომ აი ის სპორტული იღბალი, ის სპორტული მომენტი და ის ძიუდოს პრინციპები, რომელიც წამის მიასეთში, აი მინიმალურ იოტისოდენა შეცდომასაც კი არ გპატიობს, ეს მოხდა ძიუდომ დასაჯა, მეტი სხვა იქ არაფერი ხელი შემშლელი არ ყოფილა. გურამ თუშიშვილი იგრძნობოდა და მე ღრმად მჯერა და მწამს, რომ წამდა უფრო სწორად, სანამ გუნდური ასპარეზობა დაიწყებოდა, რომ ჩვენ უბრალოდ არ გაგვიმართა იმ კონკრეტულ მომენტში და დაუშვით შეცდომა, რომ გაგვეპარა და ვეღარ გამოვასწორეთ. რაც გურამმა დამიმტკიცა იმითი, რომ გამოვიდა გუნდურ ასპარეზობაზე და აი ფაქტიურად არ მინდა რაღაცა უხეშად გამომივიდეს, მაგრამ განა ეჭიდავებოდა ვინმეს, ზედი არა ხალხზე ფაქტიურად, აი დალეწა, განადგურა თავისი მოწინააღმდეგეები და ამან კიდევ ერთხელ დამაჯერა, რომ გურამ თუშიშვილს არამსთუ მედლის აღება, ვფიქრობ, რომ ჩემპიონობა შეეძლო ამ მსოფლიო ჩემპიონატზე. თუმცა ეს არის სპორტი და ეს არის ძიუდო, რომელიც წამის მიასეთში შეტომას არ გპატიობს.